როგორი განწყობით ხდებით ახალზე? ნორმალური. რამე ტრადიციები თუ გაქვთ? არა, ჩაობებრიოთ. არა, მარტო ხდებით ახალზე. და 2016 წლის გარასები. რავიცი, სიახლეებს. ასასურვებდით ქართველებს. ბედნიერებას. მეტს იხარულს ღიმილს. ჩაობებრიოთ. წარმატებით დამთავრება სასწავლებლის და კარგი სამსახურის დაწყების. არ გვაქვს განწყობა. რამე ტრადიციები თუ გაქვთ ახალ წელს? განსაკუთრებული არაფერი. არა. ჯერ ოჯახში ხდებით და მერე მეგობრებთან ერთად. კარგი. და 2016 წლისგან რასელით? ყველაფერს საუკეთესო იმედია. იმედია. შედარებით მაინც უკეთესი იქნება, იმედია. როგორ განწყობით ხდებით ახალ წელს? შრავი შესანიშნავი. რამე ტრადიციები თუ გაქვთ ახალ წელს ხავეს? კი, ოჯახში შეხვედრა. და 2016 წლისგან რასელით? ავიცი, ხარულსა ბედნიერებას. რამე ტრადიციები თუ გაქვთ? ჩვენ აზერბაიჯანელები ვართ. ჩვენ ტრადიციას ხვარის. რა ტრადიციები გაქვთ აზერბაიჯანელებს? აი, რა ვიცი, სუფრა კავშალა. რამდენიმე საჭმელის მომამზადე. კილოცავთ ახაძე, ბედნიერი გსურვებ ოჯახთან ერთად. როდესაც ბედნიერი არის, მაშინ გლოცავ ვართ. ჩუბია უკეთესი, მაგრამ ჩაულებრივად. რამე ტრადიციები თუ გაქვთ ახალწელს მამას? იმერული, როგორც შეიძლება, ქართული ხაჭაპური, ტვადი, ქათამი, თუ არის საშუალება, თუ არა და გვინო. ქართველებს უსურებ, ულოცავ შობა ახალწელს, საქართველოს ყველა მოქალაქეს ქონებოდეს ბედნიერი წელი, გამრავლების წელი ქონებოდეთ, სიკეთე ქონებოდეთ, ხვალბარკა ქონებოდეთ და უკეთეს სამშობლოში გვეცხოვროს.